ამჯერ თაყვანის მცემლების არმიას არ იგერიებს. Facebook-ზე მნიშვნელოვან საქმესთან დაკავშირებით აქვს მიმოწერა. რამდენადაც უნდა გაგიკვირდეთ შორენა ბეგაშვილის საქველმოქმედო აქციას უყრის საფუძველს, რომელსაც ამჯერად საკუთარი ძალებით და ნივთებით უმკლავდება. ორიოდე კვირის წინ სოციალურ ქსელში მის გვერდზე სხვადასხვა სამოსის და აქსესუარების ფოტოები გამოჩნდა. სწორედ ამის შემდეგ დავინტერესდით და გავარკვიეთ, რომ ცნობილი ტელეწამყვანი საკუთარ ნივთებს ხანდაზმულთა ფონდისთვის ყიდიდა და ფულს მათ დასახმარებლად აგროვებდა. I'm so glad it was you. ყოველთვის მინდა და სიმართლე გითხრაო და ყოველთვის აი გადავდე და ზაფხულის მერე ახლა მოხერხდა. მართალია ამ ამბავს, ანუ კარგი ამბავია, რეალურად კარგი საქმე კეთდება, მაგრამ ძალიან ბევრი უარყოფითი გამოხმაურებაც მოჰყვა და ძალიან გული მტკივა ის, რომ აი ამ ხალხის სიბოროტეს არ აქვს საზღვარი, თუმცა ამაზე არ გვინდა. დიახ, ეს ის შორენაა, რომელსაც ეკრანებზე ხედავთ. ხშირად გულმოდგინეთ, ვანძღავთ და მის პირად ცხოვრებას უფლების მიუხედავად და უღალავად განიხილავთ. ახალგაზრდა ლამაზმანი საკუთარ ნივთებს, ძვირადღირებულ კაბებს და აქსესუარებს საკუთარი ნებით ემშვიდობება და სახსრებს თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატისთვის აგროვებს. აქ არის წარმოდგენილი ჩემი კაბები, რომელიც მე სხვადასხვა დროს მეცვა ტელევიზიით, ზოგი ჟურნალის გარეკანზე, ზოგი რაღაც გადაცემში და ყველაზე კარგი ის არის, რომ ეს თითქმის ყველა, არა უფრო ნაწილი ტანსაცმლის არის შეკერილი სპეციალურად ჩემთვის. ანუ თითქმის ექსკლუზიური ტანსაცმელია და ესეთი არ ექნება არავის. აი მაგალითად ეს კაბა მეცვა პროფილში. ეს კაბა მეცვა ერთ-ერთ ფილმში, აი ესეც პროფილის გადაცემისთან არის. აქ არის ჩემი ჩანთების ძალიან დიდი ნაწილი, თითქმის მთლიანი ნაწილი, ის რაც მე ძალიან მიყვარდა და ყოველდღიურად რაც დამქონდა. ეს არის, ეს უკვე გაყიდულია, ბრილიანტის სამეული, აი ესეთი. ჩემი ტელეფონი, რომელსაც ორი წელი ხმარობდი, ფოტოები წაშლილია. სათვალე ჩემი, ჩემი უსაყვარლესი ქურქი გაიყიდა და ზუსტად დღეს შეუფუთე და გავატანე. ფიქრობდი, რომ ანუ ეს მარტივი იყო, მაგრამ თითოეულ ამ ნივთს აქვს თავისი ისტორია, ხო? თავისი რაღაც მოგონება. ამიტომ ეს მარტივი მართლა არ არის და ეს არ არის ადვილი ქალისთვის მითუმეტეს, იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრება ეს არის, ხო? ქალი ვარ და მიყვარს ჩანთები და ტანსაცმელი და ამიტომ აი ეს არის ჯერჯერობით ის თანხა, რაც შემოვიდა გაყიდვიდან. მე იმედი მაქვს, რომ ეს შეივსება და სავსეს მივიტან იქ. აუქციონი დასრულდა და ქართული შოუ-ბიზნესის ლამაზ წევრს, რომელსაც ხშირად ტელევიზორში ხედავენ, თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატის მოხუცები ელიან. ჩვენ ყოველთვის Facebook-ზე ვდებდით იმას, რომ ჩვენ მოხუცებს ჭირდება გათბობა და ცხელი წყალი. შემდეგ ერთი კვირის წინ ზუსტად მოხდა ისე, რომ ქალტონ შორენას ახლობელი დამიკავშირდა გია სახელად და მითხრა, რომ იცით რა, აი ქალტონ შორენამ გადაწყვიტა, რომ თქვენ პასიონატს დაეხმაროს და რა უფრო გჭირდებათ. როდესაც შორენას სახლშივე სტუმრად, მაშინ გვიჩვრა, რომ კეთილ საქმეს მარტო დიდი ხანი ვერ გაუმკლავდებოდა. ხოდა ეტყობა მისი თხოვნა შეისმინეს და შორენას გვერდით კიდევ ერთი კეთილი სამარიტელი გამოჩნდა. თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატში საჩუქრებით ხელდამშვენებული ცნობილ ტელესახესთან ერთად ალბინა ქაჯაიაც მივიდა. Мне понравилось то, что Шорена это делает своими силами. Правильно, эти деньги она не выклянчивает у спонсоров, не выпрашивает. Она продает свои же вещи, понимаете? Это что может быть благороднее, продавать не только тряпки за 50 ларов, но и очень серьезные вещи. То есть человек от души хочет сделать помощь, и это не показательное. И мне всегда хотелось поддержать такую инициативу, и когда я узнала от Шорены, я сказала, что мы с удовольствием тебе поможем, и чем не только деньгами, правильно, но я считаю, что больше как-то
техникой снабдить или самой первой необходимостью снабдить, это будет лучше, чем с деньгами. Тиреди танха, гамет поплебите диди плазмури телевизори, ромелиц дагуэ танхме битром мохуцеп салиян уарт. Уарт эртиятумца тбилисис хандаз молта пансиона чи беври рамсчир дебет. Начорис хвала заметат цхелиц али дагат боба. Арвич, кетили адамьян биалват эзе поуловен эртмайнц. Залиян диди мадлба албинас, от алшарм. Залиян диди мадлба, имитару ме пули ту зрунел кави сен да ман техникет. Арц пикров ди ту амдени рао дену багай гиде бода. Эс танха мат джер-джеробит албате гопат. Маграм эс арикне ба эрджерати, эс арикне ба эрти мосула марто. Чуэн ауцилы блат мовалт киде, ме шевпердит кбиле улс мохуцепс. Да, ме пикробро системати уратуюли. Маграм эс арнишнавси имасром схва сахлеби икнебиан ухурат гэбат. Ме минда шевкуна понды сайданат. Ховыл ту урат гада эриц гэба эс эт сахлебс рагац рао дену бис танха. Залия ме гос пебе бида бабу бида диди медиди мокро киде мо. Вот там, да, хмарабит. Раткмаунда пансионат сверт шорена ашенепс, сверт албина да верт сами отхи адамьянискан шемдгари джгупи. Амас гацилебит диди сахсреби да саджиру адамьянебис хуратгебас чирдеба. Миухедава димисаром шесабамиси финансури мдгомареобис мконе адамьянебс цина саарчевно периодчи сапикрали схватс беври акт, чуан эрт рагаца шегахсенепт. Аравининцис сибереши вистрогорит хобреба гвелис.